საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელის თანამდებობა უახლოეს დღეებში ვაკანტური გახდება. ფონდის აღმასრულებელი დირექტორი ირაკლი კოვზანაძე ზედამხედველობის სააგენტოს საბჭოს წევრად არის წარდგენილი. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელის თანამდებობაზე საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის დავით საგანელიძის კანდიდატურა განიხილება. თავად კოვზანაძე საგანელიძის საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელ დირექტორად დანიშნვაზე ინფორმაცია არ აქვს. ზედამხედველობის სააგენტოს საბჭოს წევრობის კანდიდატებს დღეს პარლამენტში საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე უსმენენ. კოვზანძესთან ერთად მთავრობამ პარლამენტის საბჭოს წევრებად ეფრემ ურუმაშვილი, ეკატერინე გალდავა და საშა ტერნესი წარადგინა. საბჭოში მეხუთე კანდიდატი კი ოქტომბერში დასახელდება. პარლამენტი გადაწყვეტილების მიღებას მიმდინარე სასესიო კვირას გეგმავს. ეროვნული ბანკის შესახებ ახალი კანონის მიხედვით საფინანსო სექტორის ზედამხედველობის სააგენტო მუშაობა 10 ოქტომბრამდე უნდა დაიწყოს.